Ես ես մենիճա Ալեքսանդրե Ճավճավაძის სახელი. Პოეტისა, რომელიც იყო უაღრესად განათლებული, თავის ქვეყანაზე შეყვარებული პიროვნება. Ალექსანდრე ჭავჭავაძე დაიბადა 1786 წელს პეტერბურგში. დიდთავადის გარსევან ჭავჭავაძის ოჯახში. გარსევან ჭავჭავაძე უაღრესად განათლებული პიროვნება გახდა. ის ერთ-ერთი მეორესთან დაახლოებული და სანდო პირი იყო. მან მოაწერა ხელი რუსეთ-საქართველოს მეგობრობის ტრაქტატს. ერეკლეს დავალი. Შემდეგ კი იყო პირველი ეჩი რუსეთის იმპერატორის კარზე. დედა, მაია ავალიშვილი, თავისი დროის სკოლობაზე, კარგად განსწავლული, ოჯახის ერთგული და მოსიყვარულე დედა, ალექსანდრე ეკატერინე მეორე მონათლა. მან ბავშვობიდანვე საფუძვლიანად შეისწავლა რუსული, ფრანგული, გერმანული ენები. სწავლობდა პეტერბურგის საუკეთესო პანსიონში. 1799 წელს გარსევან ჭავჭავაძე საქართველოში დაბრუნდა შვილთან ერთად. 1804 წელს ალექსანდრემ თიულეთის აჯანყებაში მიიღო მონაწილეობა, რის გამოც დასაჯეს და სტამბოლში გადაასახლეს. შემდეგ მან დაამთავრა სამხედრო სასწავლებელი და სამხედრო სამსახურის ეწეოდა. ალექსანდრე ჭავჭავაძის ოჯახი ქართული ლიტერატურის ისტორიაში კვალს სხვა მიმართულებითაც სწორებს. პოეტს ოთხი შვილი ჰყავდა: ნინო, ეკატერინე, დავითი, სოფიო. უფროსი ქალი ნინო ცოლად გაყვებულ სახელოვან პოეტს ალექსანდრე გრიბოედოვს, ეკატერინე კი სამედროს უკანასკნელ მთავარს დავით დადიანს. ალექსანდრე ჭავჭავაძის ასულები განთქმული იყო თავიანთი განათლებით, სილამაზითა და ზნეობრივი სისპეტაკით. მათი წარმტაცის სილამაზე და სისპეტაკე გახდა ქართველი და არაქართველი მოსნების ხოტბის ობიექტი. ნიკოლოზ ბარათაშვილმა არაერთი შედევრი უძღვა კაცს. ვიცი ჩვენ შორის უფსკულია და ამ უფსკულის პირას ვდგივარ. ველი კიდევ წამი და მხოლოდ წამი და ამ უფსკულში გადავარდები. არ მშინია, რადგან ვიცი ეს ხპარი ფანსის მარია. მოკლია ჩემი გზა და კვალი, მაგრამ მაინც მოვასწარი მეთქო ჩემი სათქმელი. ჩემთვისაც ღირდა მოსვლა ამ ქვეყნად. სადაც გვერდი გვერდ არსებობენ სიყვარული და სიძულვილი, სიმართლე და სიცრუე, უპიწობა და ფხალად. სინათლე და უკუნი მხოლოდ ერთი და უმარცხებელი მხრე და მთავარი ამ ქვეყანაზე და მას სიყვარული. სიყვარულო ძალსა შენსა, ვინ არს რომე არ მომებდეს, ვინ არს რომე გულსა ტახტად ოხრას ხარჭად არ აქცევდეს, შენგან მეფე მონას ეყმოს, შენგან ძელი ხელალი ბოდეს, ნაშბულსა რათ ეძლახო, რომ შენს გამო ვარ შეხებდეს. სიყვარულო ძალსა შენსა, ყოველი გზნობს არსებს, რაცა გჯულსა შენსა ყველა ერჩის, ბერი. ეს მეფე ღმაცა ხანბაზი ლათაიური დღემდე დიდი პოპულარობით სარგებლობს. ლოთებო ნეტაი ჩვენა, დღეს მოგვეცა შვებავხენა, შემოდგომა მან ბახუსის საწნახელში ჩააყენა. დაგიძამ ხარი ინავდეს, ვინ უყვავის ვეღარ ფრინავდეს, ვერ შეგვაშინო სიცივეს, თუ თავში ღვინო წინავდეს. მინდავსვა საღვინე მამე, მოძღვარო დასტურიდანე, წყლის კლაპა ცოდვის წესია, წარღვნა ამის მოწამე, ვაჟკაცნო მოდით დავლიოთ, ჯობს რომ მეღვინო დავძლიოთ, ომამდე სისხლად იქცევა, მერე ბრძოლაში დავხიოთ, დავეხსნათ ცოდნის ძებნასა, ღვინო სჯობს ყოვლის მცნებასა, ბრძენი სულ სიკვდილს საფიქრებს, ლოთი კი განადგებასა. ამა სოფლისა ცხოვრება ვერცხლით არ მოიპოვება, მდიდარი ბევრი ყოფილა, ჩენია ქონება, მაშ მოდი ისევ ღვინითა, რო გავატოროთ ღვინითა, ქეიფი მაინც მოგვივა, გოგრისა გოგრითა ვსვათ თუ ჩინითა. ნეირავდოს მახლობლად, საჭირ ბოლაკონ კრავისა, დაძუნძულე და მშიერი მგელი, სულველი ავისა, უერთლად სუნი რომეცა, რადგან თიჩია უყვარდა, და მოიგონა შალები, და სათოდა უკრავს მივარდა. შენო უძახა, შეგრიყუ აქ როგორ ასვალ წყალსაო, რომ აღარ დასდევ კანონებს, და აღარ სამართალსაო, ჩაგიდგავს წინა ფეხები, ტუჩ ყოფში გუწმინ დურსაო, წყალს მიმღრე აღარად მაქცევ, აღარც კი იბერ ყურსაო. რა ბრძანებაა ბატონო, რა სმერჩი თმესა წყალსაო, ქვენზე ვითახართ მექვევით, როგორ აგიმღრე წყალსაო. მაშ მეტყუიო, გა
ჩუმდი ნუ წაგიგდია ენაო შაშა წინდელიც კი მახსო შენ გაბრიყული წენაო ჯერ ერთი წლისაც არა ვარ შაშანწი როგორ ნახეო მას ძმა ყოფილა ის შენი მიტო მიგიგავ სახეო არც ძმა მყავს ჩემო ხელმწიფე ტყუილად რადმდებ ბრალსაო შენი მოგვარე ხომ იყო გადახდა უნდა ვალსაო მომწყინდა შენი ბღავილი ხმა ჩაიკვინე ჩქარაო შენი ჩაკრეხა რომ ნებავს მიზეზად ისაც კვარაო უთხრა და ზურგზე მოიგდო ეში წაიღო საწალი დიდკასთა მადარაკაცა დიდკასლია.